სამართლიანობის აღდგენის პროცესი, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა დაიწყო, ბოლომდე მივა. ასე პასუხობს საქართველოს პრემიერ-მინისტრის შეკითხვას შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსნის ოლეგ მელნიკოვის აღიარებითი ჩვენების გამო ექს-პრეზიდენტ სააკაშვილისთვის ბრალის შესაძლო დამძიმების შესახებ. ირაკლი ღარიბაშვილი მოსახლეობას თითოეული მოქალაქის მიმართ სამართლიანობის აღდგენასაც პირდება. ჩვენ რა პროცესით დავიწყეთ საქართველოში და რისთვისაც ჩვენმა ხალხმა მოსახლეობამ აგვირჩია, რომ სამართლიანობა დავამკვიდროთ ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ და სამართლიანობა აღვადგინოთ თითოეული მოქალაქის, რომელთა უფლებები იქნა დარღვეული წლების განმავლობაში. მე როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრი და როგორც გამგრძელებელი იმ გზისა და იმ საქმისა, რომელიც დაიწყო ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა, პირდები ჩვენს მოქალაქეებს, რომ ეს პროცესი აუცილებლად ბოლომდე მივა. ტაბულას კითხვას, თუ რას ფიქრობს საქართველოში სამართლიანობის აღდგენის პროცესსა და უკრაინის ექს-პრეზიდენტის ვიქტორ იანუკოვიჩის ქმედებებს შორის პარალელზე, რომელიც უკანასკნელად Freedom House-ის პრეზიდენტმა გაავლო, პრემიერი უპასუხოდ ტოვებს. მსგავს პარალელს ვერ ხედავს თავდაცვის მინისტრიც. ირაკლი ალასანია ამბობს, რომ ფაქტები უტყუარია და სასამართლო პროცესი გამჭვირვალედ მიმდინარეობს. ბატონო ირაკლი, Freedom House-ის პრეზიდენტმა თქვა, რომ საქართველოში მას პოლიტიკური დევნაზე რაც შეეხება მის შტაბ-ეჭდილებებს, ეს შტაბ-ეჭდილებებია, ფაქტები არის უტყუარი ის, რომ ეს სასამართლო პროცესი მიმდინარეობს გამჭვირვალედ. ჩვენი ამოცანა არის ბუნებრივია, რომ განუხრელად იყოს დაცვის უფლება უზრუნველყოფილი, უდანაშაულობის პრესუმცია და სასჯელი უკვე სასამართლოს დამოუკიდებელი სასამართლოს მიერ იყოს გამოტანილი. აქედან გამომდინარე, მე ვერანაირ პოლიტიკურ დევნას აქ ვერ ვხედავ. Freedom House-ის პრეზიდენტმა დევიდ კრამერმა საქართველოში ყოფილ მაღალჩინოსანთა დევნის შესახებ ამერიკის ხმისთვის მიცემულ ინტერვიუში ისაუბრა. კრამერის თქმით, მას რჩება შთაბეჭდილება, რომ საქართველოს ხელისუფლება ისევე იქცევა, როგორც იანუკოვიჩი ტიმოშენკოს წინააღმდეგ.